Business საქართველოში კონტრაბანდული საწვავის შემოტანაზე ჩიევის, როგორც ნავთობ პროდუქტების იმპორტიორთა კავშირის თავმჯდომარე აცხადებს და აღნიშნავს აგურიცხავი პროდუქტი ქვეყანაში რუსეთიდან და აზერბაიჯანიდან ხვდება და ის ტრანზიტულად მოძრავ ტრაილერებს და სამგზავრო ავტობუსებს შემოაქვს და მცირე ზომის ბენზინგასამართ სადგურებში იყიდება. მისი ინფორმაციით აგურიცხავი საწვავის მოცულობა თვეში 4000 ტონას შეადგენს, რის გამოც იმპორტიორები ხელისუფლებას რეაგირებისკენ მოუწოდებენ. Minda gîtrat. Dislocații s-a adgilebi. Tbilisis shemouliti gzebi. Ik sadats didi egresodebuli kamionebi, trailerebi da ese vtkvat didi satvirto mankanebi igrian taws. Gansakutrebit martqopis midamoebshi. Gansakutrebit. Ik ar aris saciro zebna raimesi. Ik Şeu iar a câteva toalet gata, chiar dacă colgan colat pus mi-ți. Ii caris tir parke bi, ii caris adgome bi mancanis, ai ii gustat ii ceva. Ucopre canașii registrele automobile bis dazgo vidan sa dazgo industriam gazut sa sotstati milioane de lari smoge bagamo imu shawa record snobilia sa carto sa teritoria de smozra ucopre sa cam cepasi registrele bule auto sa transporta sa juale bis simplobeli sa mukala cu pasul zgeblo bis dazgo sa alde bulori este stramedetris Iroli Marti din Gahta. Record sa dazgo companie bis merda puzne bule sa alde bulu dazgo bis centri scan zone li BMG sa nadschareps pandemii periodi centri shemu sa alde psi normul sta cu procent iani kleba conda gazul ori este sotsta orcelski sa carto sa transporto de repni staturtam, mati shemu sa olebit gazarda, Gheorghi Ciaciuas informațiit, casul tăl centrum au urmut stauri milioni lari premia moizida, sa idenat sectoris mogeba da ahlobi tot stati milioni lari. Ceam și centrum a operire bis otkhits lizgan molobashi 15 milioni lari zarali anans gaura. Guinness ეროვნულ სააგენტომ ალკოჰოლიანი სასმელების ხარისხის კონტროლისას გარკვეული შეუსაბამობები აღმოაჩინა. Გასული წლის განმავლობაში შემოწმება რამდენიმე მიმართულებით განხორციელდა, მათ შორის 2022 წელს სახელმწიფო კონტროლის განხორციელდა Guinness მწარმოებელ 58 კომპანიაში აღებული 952 ნიმუშიდან დარღვევა 18 კომპანიას 30 ნიმუში დაუფიქსირდა. ასევე განხორციელდა 253 საინსპექციო კონტროლი, რაც სერტიფიცირებისთვის წარდგენი ალკოჰოლიანი სასმელის ან სპირტის ნიმუშის ლოტთან შესაბამისობის დადგენას გულისხმობს. Აღებული იყო 624 ნიმუში. Ამასთან საერთაშორისო აუდიტორული კომპანიების მიერ გაფორმების ეკონომიკურ ზონაში 200 ინსპექტირება განხორციელდა, საერთო ჯამში ინსპექტირების ფარგლებში შეუსაბამობა 19 კომპანიის 33 ნიმუში აღმოჩნდა. Რა ტიპის დარღვევები გამოვლინდა საექსპორტო ღვინის შემოწმებისას და რა სიახლეები იგეგმება ადგილობრივ ბაზარზე ღვინის ხარისხის შესამოწმებლად? ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან მეხუზლა გვერდება პირდაპირ ეთერში. ბატონ ლევან, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. Მოგესალმებით, მოგესალმებით მახურებელს, პირველ რიგში გილოცავთ ახალწელს, შობას და დიდი მადლობა მოწვევით. Ასევე გილოცავთ წარმატებულ წელს გისურვებთ. ბატონ ლევან, პირველ რიგში მოდი შემოწმებებით დავიწყოთ. დარღვევების რაოდენობები, ასე ვთქვათ, ჩამოვთვალე, მაგრამ რა ტიპის დარღვევები იყო, ამაზე რომ გავაკეთოთ აქცენტი, რაზეც ალბათ მითითება შესაბამისი და ჯარიმები დაიწერა კომპანიების მისამართი. კი, რა თქმა უნდა, ჩვენ შესაბამისობის კონტროლის კუთხით გვაქვს ორი ინსტრუმენტი, ეს არის პირველ რიგში სახელმწიფო კონტროლი და სახელმწიფო დედამხედველობა, რომელსაც ვახორციელებთ უშუალოდ საწარმოებში, ანუ რაღაც შეესაბამება საწარმოებში არსებული ღვინოები და დამზადება და პროცესები კანონმდებლობას. Ამ შემთხვევაში დარღვევებთან თუ გვაქვს საქმე, ძირითადად ეს არის გარკვეულწილად თქვათ ადგილწარმოშობის ღვინოებთან მიმართებაში გარკვეული უზისტოებები, რაც საბოლოო ჯამში იწვევს ხოლმე ამ ღვინის ეგრეთ წოდებულ ჩამოხარისხებას, ანუ სხვა კატეგორიაში გადაყვანას, მაგალითად მას აღარ აქვს, თუ ღვინო აღმოჩნდება რომ არ არის ბუნებრივად ნახევრადთბილი, მას აღარ აქვს უფლება ატაროს ქინძმარაულის სახელი. ეს ღვინო, ამ ღვინის რეალიზაცია ხდება შესაბამისი სახელწოდებით, თქვათ ალადმისველი, პიროსნაი და ასე შემდეგ. Მეორე ინსტრუმენტს რაც შეეხება, ეს არის საინსპექციო კონტროლი.
რაც გულისხმობს კომპანიის მიერ წარმოდგენილი სასერტიფიკაციო წარმოდგენილი ნიმუშების შესაბამისობას იმ პარტიასთან, რომელიც გადის ექსპორტზე. Აქ გარდა იმისა, რომ ჩვენ საწყობებში, ვთქვათ, კომპანიების საწყობებიდან ვიღებთ ნიმუშებს შესაბამის ლოტში, გარდა მაგისა, როგორც თქვენ აღნიშნეთ, გვეხმარება SGS-ი და Bureau Veritas-ი და უშუალოდ საზღვარზე გასვლის წინ ამოწმებს აი ამ ლოტთან შესაბამისობას. დიახ, ეს შესაბამისობა საზღვარზე გასვლის წინ და თქვენი შემოწმების, ანუ რამდენად ხშირად არის ხოლმე განსხვავებული და ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი კომპონენტი გარდა იმისა, რომ ადგილობრივ ბაზარზე შემოწმებების დაიწყება და ხდება ასე ადგილობრივ ბაზარზე შემოწმებები, მნიშვნელოვანია საექსპორტო ღვინის ნაწილში. რეალურად ეს არის ჩვენი ერთ-ერთი ესეთი პროდუქტი, მათ შორის მარკეტინგულიც და საკმაოდ კარგი საექსპორტო პროდუქტიც. ამიტომ აი ეს კონტროლი რამდენად იძლევა ხოლმე, ასე ვთქვათ, აცდენის მაგალითები რამდენად ბევრია და ხშირია? აი თქვენ თვითონ როგორ ბძანეთ, მაგალითად 2022 წლის მანძილზე 200 ინსპექტირება განახორციელა მხოლოდ SGS-მა და Bureau Veritas-მა, ანუ საზღვარზე. გარდა ამისა, ჩვენ 240-ზე მეტი ინსპექტირება ჩვენით განახორციელეთ. ჩვენ ზოგადად ინსპექტირებას ვახორციელებთ ხოლმე სერტიფიცირების პროცესში, სანამ გავცემთ შესაბამის სერტიფიკატს, ხოლო უკვე გაცემის შემდეგ თუ კვლავ რაღაც დარღვევა, აი ამას ამოწმებს უკვე ჩვენი, ასე ვთქვათ, კონტრაქტორები, SGS და Bureau Veritas-ი. ამ შემთხვევაში მოწმდება არაიმდენად ხარისკი, არამედ როგორც უკვე გითხარით, რამდენად შეესაბამება მეწარმის მიერ წარმოდგენილი ნიმუში იმ პარტიას, რომელსაც ის უშვებს გარგარეთ აგზავნით. თუ ხდება ხოლმე აცდენა, ამ შემთხვევაში თქვენ სწორად ძანეთ, გამოიწერება ჯარიმები, რა თქმა უნდა უქმდება ის გაცემული სერტიფიკატი და ეს აღნიშნული პარტია, თუ რა თქმა უნდა ამას ისურვებს წარმოებელი, ხელახლა გადის სერტიფიცირების პროცესში. ბატონ ლევან, ადგილობრივ ბაზარზეც იცვლება გარკვეული სერტიფიცირების მიმართულებით. ახალი სტანდარტები შემოდის, სტანდარტები არა, უფრო ის, რომ დაექვემდებარება სპირტიანი სასმელები სერტიფიცირებას. რა სიახლეებია ამ მიმართულებით, რომ ახსნათ მაყურებლისთვის, უკვე შევიდა ძალაში იანვრიდან, როგორც ვიცი, ეს პროცესი? ბატონო, ანუ ყველა პოტენციური წარმოშობის ალკოჰოლური სასმელი, რაც გაიყიდება საქართველოში, უნდა იყოს სერტიფიცირებული. აქამდე სავალდებულო სერტიფიცირებას ექვემდებარებოდა მხოლოდ დაცული ადგილ წარმოშობის დასახელებები, ხოლო სხვა დანარჩენი ვინო იქნებოდა თუ ბრენდი ექვემდებარებოდა ეგრეთ წოდებულ ხარისხის დეკლარირებას, რომელსაც პრინციპში ახდენდა თვითონ მეწარმე. ოღონდ გაცემული ლაბორატორიული, აკრედიტებული ლაბორატორიული კვლევის ოქმის საფუძველზე. შესაბამისად, ერთ-ერთი რაც მეწარმისთვის ამ მხრივ შეიცვალა, იმის მაგივრად, რომ თვითონ ამობეჭდოს, თვითონ გასწეს აი ამ ლაბორატორიულ ოქმის საფუძველზე ხარისხის დეკლარაცია, უნდა მოგმართოს და ჩვენ გავცემთ შესაბამისობის სერტიფიკატი. ანუ ფინანსურად რამე იცვლება თუ არა ამ შემთხვევაში ბიზნესის? დამატებითი ხარჯი უჩდება თუ არ უჩდება ბიზნესს? არა, ფინანსური თვალსაზრისით ნამდვილად არაფერი არ შეიცვლება, იმიტომ რომ როგორც მოგახსენეთ, ლაბორატორიული ოქმი მანამდე სავალდებულო იყო ყველა ლოტისთვის, რეალიზებული ლოტისთვის. რაც შეეხება ადგილობრივ ბაზარზე სერტიფიცირებას, ექსპორტისგან განსხვავებით, სწორედ აი მაგიტომ, რომ არ იყოს დამატებითი რაღაც გადასახადები, ჩვენ შემთხვევაში უფასოა. აქედან გამომდინარე, ვინც მანამდე ასრულებდა იმას, რაც იყო კანონით გათვალისწინებული, ანუ ახდენდა შესაბამისი ლოტის ლაბორატორიულ ანალიზს, იმათვის ნამდვილად არაფერი არ იცვლება. ანუ კეთილსინდისიერი მეტარმისთვის უბრალოდ პროცედურულად ემატება ეს სერტიფიკატი. მეწარმისთვის გასაგებია კონტროლის კუთხით, რაიმე ეს თუ დადების ცვლილებას მოიტანს თუ არა ადგილობრივ ბაზარზე სერტიფიცირება და მომხმარებლებისთვის მეტად სანდო იქნება თუ არა, თქო, ის პროდუქტი, რომელიც ბაზარზე იყიდება? კი, რა თქმა უნდა, ჩვენ სწორედ მაგიტო გადავწყვიტეთ, რომ სავალდებულო გაგვეხადა სერტიფიცირება, რომ ეს მოგწემ საშუალებას მეტად ვაკონტროლოთ დარგი, მეტად ვაკონტროლოთ პროდუქტი. მიკვლევადობა
რაც ძალიან მნიშვნელოვანია, უნდა იყოს უზრუნველყოფილი. Am hriv, ჩვენ გეგმავთ, ალბათ უკვე მეორე კვარტლიდან შესაბამისი გასვლების ინსპექტორებების განხორციელებას ადგილობრივ ბაზარზე, რასაც პრინციპში აქამდე ადგილობრივ ბაზარზე არ ვაკეთებდით და ყველა, როგორც უკვე გითხარით, ყველა სავაჭრო ობიექტი უნდა კონდეს შესაბამისი სერტიფიკატი, თორემ წინამორბედ შემთხვევაში გამოიწერება ჯარი. Ბატონ, და ბოლო შეჯამებისთვის დასაწყისში ექსპორტის მანჩვენებზე მოკლედ რომ გითხრათ, 2022 წელი როგორი იყო და 14 მილიონია ბიუჯეტი წელს პოპულარიზაციისთვის, ეს თანხები დაიხარჯება ქართული ღვინის, გაწერილია თუ არა უკვე ღონისძიებები, რომელსაც გაატარებთ თუნდაც პირველი კვარტლის ან მეორე კვარტლის? კი ბატონო, ჩვენ რა თქმა უნდა ექსპორტს რაც შეეხება, ეხლა გვაქვს ჯერ მხოლოდ წინასწარი შედეგები, რომელიც ზუსტდება და უახლოეს მომავალში გარემოდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო გააოცრებს ამ ინფორმაციას, თუმცა ზოგადად გეტყვით, რომ მატებაა 2021 წელთან შედარებით, როგორც თანხის, ასევე რაოდენობის კუთხით, თუმცა კონკრეტულ ციფრებს მოგვიანებით გაგაცნობთ. რაც შეეხება მარკეტინგულ ღონისძიებებს, რა თქმა უნდა, ჩვენ გაწერილი გვაქვს უკვე 16 გეგმა 2023 წლის. ტრადიციულად მოქმედებთ 8, ამ შემთხვევაში 8 სტრატეგიულ ბაზარზე, ქირაობთ იქაურ მარკეტინგულ კომპანიებს, რომლებიც ახორციელებენ ქართული ღვინის, ეწევიან ქართული ღვინის პოპულარიზაციას იმ ქვეყნებში. ამ შემთხვევაში ერთი სიახლე რაც გვაქვს, უკვე წლის დასაწყისიდან ვიწყებთ სამხრეთი კორეის მიმართულებით მუშაობას. შარშან მოვსინდეთ ჩვენი ძალები ორ გამოფენაში სამხრეთ კორეაში და იმდენად დიდი აიოტაჟი მოყვა და იმდენად წარმატებული იყო ეს გამოფენები, რომ გადავწყვიტეთ მიზანმიმართულად ვიმუშაოთ ამ ქვეყნის მიმართულებით. ზოგადად ასევე პანდემიის შემდეგ შეიძლება ითქვას, რომ სრულად აღდგა ის ტრადიციული გამოფენები, რაც იმართება მსოფლიო მასშტაბით და რასშიც მანამდე წვიღებდით მონაწილეობას და ეხლაც რა თქმა უნდა ვიღებთ მონაწილეობას, და პირველი იქნება თებერვალში პარიზის ვინექსპო და შემდგომ უკვე მარტში ნიუ-იორკის ვინექსპო. მადლობა ბატონ ლევან. ლევან მეხუძლა იყო ჩვენი სტუმარი, ღვინის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელი. წარმატებებს გისურვებთ, განაგრძობთ გადაცემას სხვა თემებით, ღვინიდან უკვე სამედიცინო სექტორში გადავინაცვლეთ კლინიკების დაფინანსების DRG მოდელი, რომელიც საპილოტო რეჟიმში 2022 წლის ნოემბრიდან მოქმედებს, სრულად 1 იანვრიდან ამოქმედდა. საპილოტო რეჟიმმა რამდენიმე ფარვის გამოკვეთა, მათ შორის თანაგადახდის წილი, რომელიც ყველა კონკრეტულ შემთხვევაში განსხვავებულია და ასევე მაღალტექნოლოგიური ოპერაციების DRG მოდელის დაფინანსებაში არსებული გამოწვევები. როგორ მოერგო სექტორი ახალ რეგულაციას, კოკა ფრუიძე კონსილიუმ მედულას დირექტორი გვერდება საქმის კურს სტუდიაში. ბატონ კოკა, მოგესალმებით, მადლობა თქვენი დროისთვის. გილოცავ ჩობა ახალ წელს, ძველით ახალ წლამდე გრძელდება ხოლმე როგორ წესი მილოცები. ორშაბათთან უკვე ისეთ საქმიან რეჟიმში ჩაუდგები, თუმცა ახლაც ვართ. მოდით დავიწყოთ საუბარი DRG სისტემაზე. გარკვეული პერიოდი გაიარა კლინიკებმა, თქვენი შეფასება აი ამ რამდენიმე დაახლოებით ორთვიანი პერიოდის შემდეგ DRG მონდეი როგორ მუშაობს? მადლობთ, მეც მოგესალმებით, მოგილოცავთ თქვენ და თქვენ მაყურებელს განვლილ ახალ წელს და შობას და დამდეგ ძველით ახალ წელს. რა შეეხება საკითხს, რომელიც თქვენ წამოჭერით, ეს საკმაოდ აქტუალური საკითხია. ორი თვის განმავლობაში, ნოემბერ-დეკემბერში, ჩვენ მუშაობდით სატესტო კლინიკების უკვე და სატესტო რეჟიმში. და ამ სატესტო რეჟიმმა, რა თქმა უნდა, გამოაჩინა საკმაოდ საყურადღებო, როგორც თქვენ აღნიშნეთ, პრობლემები, რომელიც აუცილებლად მოითხოვს გადაჭრას. თავისთავად DRG-ის მოდელი მოგეხსენებათ, ეს დათვლის მეთოდოლოგიაა და სხვა განსაკუთრებულად ახლა მკურნალობის მასში არ ერევა, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ კარგი მენეჯმენტი უნდა ქონდეს და სწორედ დავთვალოთ, თუ გვინდა რომ რაღაც სამანტროფოს დარჩეს შემოსავალი, რომელიც რეინვესტიციაში, ნუ DRG-ის კლინიკების ნაწილშია, ხო. რა შეეხება დადებით ხარებს, ნუ ჩვენ ვთქვით თავიდანვე აღნიშნავდით, რომ ის რომ შესაძლებელია ფაქტობრივი ანაზღაურებით არ იყოს და იყოს უფრო ასე ვთქვათ გლობალური დაფინანსებით, ეგ უფრო კარგია, მაგრამ ანუ სამანტროფოს თუ რამე
economia găgeta, arăcare scrită, aramă de răgat sva, eschele bătân cadar. Ce este magram? Im haroze maromel mat suprastoret, im probleme maromel mat tau ici, nașe să zlebele amet abze. Eșcuada peri am ver masăvnet. Ei, ra probleme bie pe iluadri. Kisai tâna gădăcți celi romeni. Sau scenarii iluadari stores. Problema ta, amazi gândă tu am istoros ra poziția. Eș comunicația, lucru suici arisac maud. Ke activ. Cargi da activ. Sac maud activ re comunicația cargi, cu un xirat cu ac. Șeșcuadre bie să închem zonul băstan. Am mei ara rogurt smart o gospit nimuzet. Clin consiliu medulas director saram. Cu un asociația gospitle bie romeli xirat cu devita se. Dargobrivi asociație, da, guactale, actiuri, tanam și rog. Rece, eba, tu ai razbzanet, tana gadahtis principis, ragat ca ma unda, es problema, aris, kansa cu trebuit, kada udeveli, samecino, mohumom sahureu, șem tova și vinaidan, roca pacienti, șem udis, kada udeveli, samecino, mohumom sahureu, bistu, smas, eubnevian, cinas car, savarau do tankas. Rumeli, ceilva gaizartos. Tana gadahtis principii roțaris, gazdis șem tvoia și arare aduliam tankisa mogeb. Gegmiur staționarul colnavis dros, e ședare bitu pro, se tu cat moța strigebule, vine aidan pacient ma tau idan vezi să ne ho. A e seriozul problema. A se ve seriozul problema is rom tana gadahta. Tu ce în gadavat silet da ușat ragața im tare, este la peri ares clinicis, se tocat bugetidan, finansurval de buleba, da, ce în argoc supleba, da, am atebinat, ertim crușele, vei stori, eu sunt magram, meu rescuriu, es mașin aldri, albat stori, roce este la peri cu gamartulia, ce în dahlo, vitara, zustatuicit, raphargleb și șeguidzlia, operireba, da, nozologie, bismihedvit, me gulis mopta, Achitanga om din are, ufros, zustat, movahtinot, angarișcheba, da, zustat, movahtinot, paciente, se informează. E rog, ce este de problema, mă gordez, ertic, nehit, cu at moixnas paciente, finansuri, așa, cu at, da, meoric, nehit, moixnas, cu at clinica ze, romusac, agriske, bigarkov, ho? Da, uite, finansul nacaș. Nu, paciente, nehit, moixnas, este albat, este sa medicina speros. Nakleba teheba, zogadat sa kohnes problema, kadahtis unarianobis momenteba, chemi azrit, subjekturi azrit, amis albat alternativa am situația și șeindreba ecos dașenebiti dazgova, anu adam sakartvelos mokhalakheebs, mivce tupleba rom, mat sadazgova kompaniebshi daezgvion damatebit servisebze da ukve es tana gadahta unazgavros daushvat. Să dați voi companiei, că erdom. Răzi reforma, ai crom. Ho, răgat cam seriosul e problema. Da, es sacmaut Europa și absoluturat migrebuli da, zalem beur Europul cu anasi, dașe nebiti dașgova, aris principi. Form mi dis magazeram celul. Etc. La para că imi zero am să amen strogani chilaus are, magram concretul imi celul va jer cem tu este ar copil la cem tu cem tu este. Mua guareb da, ho, națiunea. Răgat cam unda e seriosul at mua guareb da. Nu a ideu de gheba sa kitri, moindome pstuara, musahleu, va dazgovas. Esho, saval de bulus, vergava, ca te test, dar și nebiti un negos neba coplobiti, magra. Nu, principul dat, albat, ragat, moment ce am și eleva, ca moi roș, pe ura tu proc, argi, rezultate vidre dres. Comandul pro albat merit că e dus la zgo companie, bicai, tu bine proces și romul biț. Me, ho, am și tu și ha mecem subiectul, azi zgavo fatal. Meschua, cota ufro, ideu schua, șehedul ăla, cu care am se clarat, nici nu l-a. Da, DRG 0, da, uite, mai are seriozul problema, e saris, combinerebuli operație B, chirurgie și, cuela tipis chirurgie și, cardiochirurgia, gulus, oncologia și, neirochirurgia, așa și unde, gansa cu trebuie, oncologia și problematuri, vinaidan, combinerebuli operație B, stile, oncologia și didia. Erdrovulat pacient ce eleba or sam ot organoze, nu dres magalitat cuvs pacienti, romsats perspectiva și șvid organoze erdrovulat una gauketes operația. Ez ragat kma unda zdis operatsiis khangzleobas, zdis masalas khards da ase shemde qvelapers, kho? DRG-shi rogor ari? DRG-shi samtukharo jerjerobit mi prioriteti ezleba pirvel nozologias, pirvel davadebas kots, romsat tvirtavt. Da, nu, guax magali te vei roți, dar acolo vei tocmai cel naclev în mod dus, vedere de hrgim de mod de ta finanțe. Da, este problema, seriozul e, mi-te rog, da ușa, situația vizahirt, pacienta în ors,
შეიძლება კლინიკამ თავის ხარჯზე იმითი რომ რაღაცა სადღაც დააგროვა, მაგრამ როცა ასეთი დიდი სხვაობა, რა თქმა უნდა, სისტემურ ხასიათს ვერ მიიღებს და ჩვენ საქმის კურსია ჯანდაცვის სამინისტროს ხელმძღვანელობა. Nu, ალბათ უნდა DRG-ის პროგრამაში მოხდეს ისე, რომ DRG-ის პროგრამამ უნდა აღრიცხოს რამოდენიმე ნოზოლოგია, არა მარტო ერთი, არამედ რამოდენიმე დაავადება. Და წინა მაგალითად, წინა დაფინანსების დროს, წინა პროექტის დროს, იმის გადახდების დროს იყო ასე, რომ ერთი პირველი ნოზოლოგია 100% ფინანსდებოდა და მე დანარჩენები პროპორციულად მცირდებოდა 50-80%. Მან რამე რისკებს ხედავს, თქო ჯანდაცვის სამინისტრო, რომ ეცეთ რა, რამდენადაც მე ვხვდები, არ ვიცი, ვერ გეტყვით. Იმიტომ რომ ამაზე ლაპარაკი არის, რომ ჩვენ ამას ვსწავლობთ და პასუხი ჯერ არ მიგვიღია. Magram, saministros, gan, magram, nu, ramdenatac me uxtebi, albat riskebs xedaven, rom arekos gazviadeba, diagnoze. Kho, magram, etsitra ari, nu, albat ekhla amis diferentsireba zalen martevat sheidzleba da me mgonia ro es teknikurat sheidzleba. Nu, kontrolis mekhanizmebits kho aks saministros, romitis amotsmes, kho ekebs da, sakmaot mkatsri kontrolis mekhanizmebi ak, magalitat ukve ramdenatac chemtvis tsnobilia. Პირველი გაფრთხილება 14-მა სამანდღოფო მიიღო და რამოდენიმე ხნით როგორც წესი კანონს წერია 3-3 დღით გაუჭერეს პროგრამაში მონაწილეობა რაც საკმაოდ სერიოზული მიმდინარე პერიოდში ხო მიმდინარე აი პირველი იანვრიდან დღემდე ა 14 პირველი იანვრი იმიტომ რომ პირველი იანვრამდე საპილოტო რეჟიმი იყო და არ ითვლება კი ბატონო და შეჯამებისთვის ზოგადად რომ შევაჯამოთ კლინიკებისთვის პაციენტებისთვის DRG რა შედეგი მოიტანა კი ბატონო, მოდით ასე ვთქვათ. Რა თქმა უნდა, უფრო რაღაცნაირად მოწესრიგდა და გადახდის პრინციპები, კონკურენტუნარიანი გახდნენ უფრო სამანდროფოები, თუმცა ჩემი აზრით DRG-ის დაფინანსების პრინციპი უნდა იყოს განსხვავებული დონეების მიხედვით, სამანდროფოს დონეების და ტიპირების მიხედვით. Ჩვენ გვაქვს საქართველოში, მთელ მსოფლიოში ასე. Საუნივერსიტეტო კლინიკაში ანაზღაურება არის ბევრად უფრო მეტი, ვიდრე დავუშვათ პირველი ან მეორე ტიპის კლინიკაში. Ეს მთელ მსოფლიოში ასეა, ჩვენთან ასე არ არის, ეს ერთი მომენტია და ალბათ ეს უნდა, ნუ პერსპექტივაში თუ მივდივართ ამ გზით, მივალთ აქამდე, გამორეცხოთ. Თუ რაღაც გამართულ სისტემამდე DRG-ს. Თუ, კი, კი, თუ ისეთ რა DRG-ი ხო ერთი ნაწილია. ეს მთლიანი რეფორმის სისტემაში ეს ჩაჯდება თუ გავაკეთეთ ხარისხზე კონტროლი და სახელმწიფომ განაცხადა რომ 25 წლისდან სახელმწიფოში უნდა იყოს აკრედიტირებული სამედიცინო დაწესებულებები, საერთაშორისო აკრედიტაცია უნდა ქონდეს. საერთაშორისო აკრედიტაცია ამ პრინციპს ემყარება დონეების პრინციპს და მოქმედ საქართველოს მოქმედ კანონმდებლობით, მაგრამ ჩვენი კანონმდებლობითაც საუნივერსიტეტო კლინიკა დაუშვა პირველი მეორე დონის ან მესამე დონის რეფერალური სამანდროფო განსხვავებულია და თუ განსხვავებულია სერვისებით და მე ვთვლი რომ ანაზღაურებითაც განსხვავებულია ეს უნდა იყოს, იმიტომ რომ ამ მესამე დონის კლინიკებში რეფერირება ხდება, სწავლება ხდება, რეზიდენტების გატარება და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ესე. Და მეორე რა თქმა უნდა ეს ამას პერსპექტივა, ხა პირველი ორი კვირა გასული რაც დავიწყეთ და ორი კვირაში ეს რო ვერ მოაწესრიგებს მაგაზე არავის ამის ეს არ ქონია განცდა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თუ აი ეს გამოვლენილი პრობლემები, რომელიც ჩვენ ვთქვი და აღვნიშნეთ კიდე რამოდენიმე, თუ დროზე იქნება სამინისტროს მხრივ ეს გამოსწორებული, ეს რა თქმა უნდა ბევრად უფრო წაადგება როგორც სამანდროფოს, ასევე საგოსპიტალო სექტორს, ასევე თვითონ მთელ ჯანდაცვის სექტორს. მადლობა ბატონო კოკა, რაღაც ამ პროცესში მუდმივად არის BMG-ს ჩართული, ვაწყვით მაყურებელს ინფორმაციას, ცხადია გაგრძელდება. BMG-ს პლატფორმაზე ინფორმაცია მიწოდება ამ კუთხით. კოკა ფუიძე, კონსილიუმ მედუას დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი, საქმის კურსს მასთან ერთად ვასრულებთ. მადლობა თქვენ ყურადღებისთვის. 17:40-ში.